Ouais. Marquer ta vie, toi. Marquer ta vie. Nu alt topic de a de ce mi s-a rulat, că ești mai bine de tot. Tot ce s-a rulat, nu ce am fost. Nu a fost tauze, nu a fost cel de fel, nu a fost încă de la vreo să s-a rulat. Nu a fost încă de la vreo să s-a rulat. Mă vreo de văd, eu tot mă axau vărți să ești ce mi-a tot. Mereu gut chat, să jeru ti sunt. Mașină mea s-a gut chat, să jeru ti sunt. Mașină de auto, să jeru ti sunt. Asta e ce am văzut. Și am când zălăm de vreo dacă. Ne-a luat pe dacă, n-a scăpat mai multe ori. Esa Damiani, asta e tasa și la masala sa, pe care zălăm mai multe ori, zălăm mai multe ori, dar pe care zălăm mai multe ori, maxim o asta, vreo bălă, să ați fiți, ძალიან ბევრი ამიყვანია ჩემზე მაგალ დონეზე. მეთქე ვასალო ბალახის საფეცი და ძალიან ბევრი. მე ვერავითარ ისეთი მოკეთ რომელიც თავაზე კი ძალიან თავაზე იქ მკითხეს და მე ვხარ კიდევ უფრო ძალიან თავაზიანად მკითხეს ადმინისტრაციაში ბელადრა არ მოხდას უფრო ძალიან თავაზიანი კაცი ძალიან გაზრდილი ადამიანი თავაზიან მომეცო და მითუმეტეს მე მიჩვენე კაცი შემოდიოდა სამკაფეა რანც ვაგინებით რომ ვიცოდე რომ პროფს და თუ გითქვენ ჩემო ბატონო თან თავაზიანად მექცევით და თან კიდე ზოგს უკან ესეთ რაღაცას აკეთებთ ხო? ნახე ჩემთვის გაუგებარია ესე ჩემი პირველი შემთხვევა მთელი 27 წელი არის. დიახ, ჩემთვისაც პირველი შემთხვევაა. ძალიან შეურაცხყოფა. კარგი, მაგრამ ამ თემაზე მოყვება და ჩემი ამბები. დიახ. ხო, შეიძლება გარდა მოკეთდება. ჩაკვის თუმრა. არა, ესე იგი ლექციას არ მეტან. თქო ასე გამო. Да, мы როგორც ჩავთ, საჭირო სიმოვცე.
Thank you.
და თქვენ ეს ოფიციალური წერილის რომ თავაზობთ, ვის სახელზე უნდა დავწერო? და თუ თქვათ რომ აი თქვათ თუ ვერ დავწერე რა იქნება ამ შემთხვევაში? არა, ეგ გასაგებია. ხა მე ამ საუბარს ვისურვებდი, რომ ლექციაზე არ შევდგარიყო, იმიტომ რომ კი ერთი ადამიანი, ერთი მოს ის არის, მაგრამ არა, გასაგებია. არა, გასაგებია, მაგრამ ეხა რა შეიძლება მამაკაც მე ასე მიმაჩნია, რომ თქვენ არ მეგონა თუ თქვენ თავისუფალ სიტყვას და სტუდენტის მიერ ნათქვამ თავისუფალ სიტყვას მას ისე შეხვდებოდით, რომ ან შენ გადადი ჯგუფიდან, ან შენ გადადი ლექციაზე ვიტყოდი. არა, გასაგებია, მაგრამ იმნაირთან, არავისთან, იმნაირთან. არა, ასე გამოდის თქვენი საუბრიდან, რომ მე უნდა დავისაჯო, იმიტომ რომ გავაპროტესტე თქვენი საქციე. მე არა, მაშინ ერთ შეკითხვას დაგისვამთ. აი მე რო არ გადავიდე, თქვენ ჩამიტარებთ თუ არა მე ლექციას? თქვენ არ გადავიდეთ, მე გადავა. მე თქვენ როგორც ადამიანს გიყურებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში გიყურებთ როგორც ლექტორს. და თქვენთან მე სხვა ურთიერთობები არ ამაქვს და თუ კი მე ასე არ შემიძლია, მართალია, რომ ნებისმიერ ადამიანს ლექცია ჩაუტარო, ესაც ჩემ ჩაუტარო, ესაც ჩემ ძალიან დიდი ნაკლი. ეს არ არის X მილიონი ფორმაში. ორინდა ერთი და ხო, ჯერ უნდა დაწერო. მე ვთვლი რომ მე ცუდი არაფერი არ გამიკეთებია და თქვენ როგორც კიდათ ისე ჩათქვა. მოიცავ აბოლში. დენკი ისტორიკა თუ არა.
Ara ასეთ რეჟიმში მირჩევნია რომ დეკანი ჩავაყენო საკონსტიტუციო. თუ მექნება დრო შემდეგ მოვა. Ara maşını mı var? O ara mı robot mu çaldı? Saçta bir şey mi oldu sevdim. Ne razı ona kadar oldu. Ne suyu yana. Ya da mı kete bir yada. Ara sit pas tut vasi alıp yos. Bana ile yaparım. Me avelo de bodi. Tuğendan o da ise adamı yantan. Me muşavı bu. Vinsor ağaçsa evi de var. Se ar maksus. Ko aru ar konkretulat. Ona da mitena an şen kadar bir şey. Mitena an mega da var. Da eti varianti arı so. Kamu soru bir so. Tuğo im gans kade basu. Fadas gağak zavniyo. Gağak zavniyo da. İtkiyo ro. Top şem eşala o da. Me araperi ar gamı ketebi. Seti. Ro şem şlo da. Mere me ore. Ak tavi supar sitpas ziyari ukoye. Zola. Da ara imazı ro. Vin tuğaniya da. Vin ara. Ara ასე გამოდის, ხო ახლა რაზომა დავისვა ეს ვარიანტი. წავიდიყოთ მეცნიერები და ვასწავლოთ სტუდენტებში, რა რა უნდა გააკეთოს. მე რა ასე უთხარი, მე ზუსტად, მე თქვენ როგორც ლექტორს ისე გიყურებ და არა როგორც მენეჯმენტი ახლა რა არა, ასე გამოდის, იმიტომ რომ მე ინაერ ადამიანსთან ვერ იქნებიო, ვინცო კარგს მოველოდიო შენგანო და ცუცოდა ეხა მე თუ რაღაცას დავწერე და თქვი მე იმასე არაფერი არ მწყნია და დამნაშავეთას ავზნო პირიქით და მე მოველოდი რომ ეს ოფიციალური ან ისე და დამიწყო სტუდენტებთან საუბარი და ეხა შეიძლება მე არ მინდა რომ სტუდენტებთან ვისაუბრო ხო ეს ისეთი საქმეა ეხა მაგრამ ეს იგივეა ეხა დადგე და ქუჩაში ხო მე თანხმობ დაიწყო რაღაცა როცა იმ ადამიანებს არ ეხება არა აქ მე რა დასკვნა გამომიწვია მე გავაკეთე დასკვნა მე მეკითხებით უფრება აქ თუ არა ეს უფრება რომ შეიძლება მე ყველა მიზეზს გამიშო მე თქვა რომ მე არ მინდა რომელიმე ჯგუფთან მუშაობა გასაგებია ეს ჩვენთვის ხო არა მაგრამ თქვენ ხო წაუყანეთ სტუდენტს და ეცოთ თუ არ გადადი ან რაღაც საფუძველი ხო უნდა არსებობდეს მე არ ავყევი ხა საუბარში, იმიტომ რომ მე არ თავს არ მივის თავს უფრო რომ ლექციაზე ავყოლებ და კამათი დამეწყო და ან თუ გინდა სხვასთან. თორე მე ვეტყოდი რომ თუ იქნება მაგის საშუალება რომ შე ხო და მე არაფერს არ ვითხოვ არ შუამდგომლობას და ლექციაზე დამეწყოს. მე კონკრეტულად ვითხოვ შევა როგორ სტუდენტი ჩამიტარდება ლექცია, ჩამიტარდება თუ არა და მიიღო თვითონ გადაწყვეტილება მე ასეთ გადასვლას არ ვაპირებ. ხო არა იგივეა, ეხა რა იგივე იგივეა რომ ერთ გავეცე და ოპტიმალურზე კი არა აქვს საუბარი მე გამიგი ასეთაია და ახლა რომ ესე იყო ჩემთან ესე ჩემი ახსენდა რაღაცები და ჩემი თქვა კეთება ხარო ხო არის მასალა ვერ ხო იმაა ის არის მასთან და ხო ასე გავიგი ახლა
არა, გასაგებია, მაგრამ სხვას თუ მოწონს, მე რატო უნდა მომეწონოს? იმით არ მომწონს, რომ თვითონ მიქმნის იმის პირობებს, ხო? მოიქცეს თვითონ რა ზეوالება ისე და მე ჩაულებრივად მოვიქნები როგორც სტუდენტი და ვესწრები. არის ადამიანი ისე რომ ალექსეია, როგორც მომეგამრება. არა, გასაგებია, მაგრამ იმას ხო არ უარყოფს, მე რაც მიწერია, მიწერიში, ხო არ უარყოფს. ეს ინტერპრეტაცია ისა მას. Ну, ერთ ინტერპრეტაცია ალბათ ვიხუმრე, ხო, რა თქმა უნდა. შეიძლება იხუმრო, მაგრამ გააჩნია. ხო. არის ნიშნავები და და ამბობს რომ არა, მე ჰაჯიუსუფი რა შუა. მოსაკავე მე ვარ ხოლოდ რომ ვერგამიზი ხარ მასალებელობა არის ეს ესეც. არა, ეგ არა, მე არ ვამბობ. ამ კონტექსში უთხარი. მე იმას არ ვამბობ, მარჩევ მოკლა უნდა და მე შეულებო და დამბაჩას და იარაღი ამოიღო. მე მაგას კი არ ვამბობ, რომ იყოს შეურაცხყოფა, იმიტომ რომ იყო ისეთ ზედმეტი ხუმრობა, რაც არეკადრება ლექტორს და რაც არეკადრება სტუდენტს და მე იმ ადამიანთან არ ამბობ, ასეთი ურთიერთობა რომ ამდენ ხალხში დამბაჩა დამემიწოს. მე ამას ვამბობ. თორე ხა მე არ მასალებელი ვალდებულია სიტუაციიდან მიხედვით ის ამბავს რაღაცა ფედერალი ჩაატარო რაი როცა ჩუტი გადაიღება რაღაც კონფლიქტის მიზნით მე რაღაცა ამას იმას არ უკავშირებ შეიძლება მოყვეს რაღაც ეხლა ეპიზოდი ამბავი ანეკდოტის კი მაგრამ ბულგარული კი არ უნდა იყოს ასეთი რაღაც ამაზე კი არა საუბარი მასშტაბს კანდახან არის ახლა რადოზით გამიხილავ ამას ახლა ჩვენ ამ მასშტაბს აი ეს შეულოცხოფის შემცველი არ არის ცოტა ინდივიდუალური არა, გასაგებია, ხა თქვენ ლაპარაკობთ როგორც ადამიანი, მაგრამ წესდებაში. არა, უნივერსიტეტის წესდებაში წერია ეგ რომ ლექტორს უფლება აქვს რომ ეუთხას სტუდენტს, ჩვენ ხო არ დაგიჯდით და მე როგორც მოყვე, ხა არ მინდა ყველაფერი ფაქტს. გასაგებია, დაგიჯდით, მომისმენთ ცოცხლი. დაგიჯდით სიტყვას, მაგრამ მაინც უარყოფით კონტექსტში რა უნდა გავიგოთ. გაგიჯდა, ხშენ ხომ არ გამიდი, გააჩია რაფერები, ხო? შეიძლება ნიშნავდეს რომ იმაზე მინიშნებას რომ არასწორად ვჟელო ჯობიას სხვა სხვა მიმართულებით იფიქრო. ამის პროვოცირება ხდება ხოლმე ასეთი სიტუაცია. არა, გასაგებია, მაგრამ იქ ისეთი არაფერი არ ყოფილა. არა, კიდევ მეორე. ამ სიტუაციას გააჩნია რა, გადაჭრას მიცემს რაპორტი მიწვის და ასე შემდეგ ასე. არა, გასაგებია, მაგრამ რომ შეიძლება ეს ექსიტები შეყვალა ყოა არსებობს. და ჩვენ იმას ვაროდოს არ გერმოდა, აგზავნე ხო არა იმას ეყვა. შენ დაღიშდიო ხარ და ასე დიაგნოზი ხარ და უშვია. არა, გასაგებია, ეხლა მე მაგაში არ ვიყავი. მე თქვენ ისეთმაც გინდათ გასაგებია, მაგრამ მე მაინც იმაზრზე ვარ, რაც დავწერე წერილში და მაინც ვთვლი და ასეც არის, სინამდვილეში იქ ჩაფიქრებული იყო ჩემი, ესე იგი, დემორალიზება სული პასუხის გებლობით. მაგაში უკვე აღარ გეთან. ხო, კი, რა თქმა უნდა, თქვენ თქვენი შეხედულება. არა, ვიტყვი, ერთი შე. გამოვიდა თქვენი ჩაფიქრე ბოდიში ერთ. ჩაფიქრებული იყო დემორალიზება ჩემი. იყო ისეთი სიტუაციები რომ ნებისმიერი აი რაცა უნდა გამეკეთებია ყველაფერზე საყვედურები რა მიზანი უნდა ქონოდა ამ ჩანაფი მე რა ვიცი რა მიზანი უნდა ქონოდა მე იმერი ადამიანი არა რო არა უნდა არსებობდეს როცა ამის მოტივი არ ვიცი მე ვერ გეტყვი მოტივს რა თქმა უნდა მოტივი რადგან არ არსებობს ისე იგი შეუძლია ადამიანს ნებისმიერ რამეს ან შეურაცხყოფა მოაყენოს და თქვას რომ მე ეს გავიხმო მე თქვენთან არა არა ესაუბარი შეიძლება ასეთნაირად წარიმართოს თქვენი ჩვენ უკვე შევდახვით რომ შეურაცხყოფა არის მოყენებული. მე ვგამოვთქვა მაგრამ ვარაუდებ როგორც ისაა. ხო, ხო, ვარაუდებია, რომ იმას რო ჩემი ისაა და ეს. ვარაუდი კი არა, მე ფაქტებს ვლაპარაკობ, თორე ვარაუდით მე ვამბობ, რომ ეს ვარაუდია, მაგრამ ფაქტებზე დამყარებულია. მაგ ფაქტებზე მე მეუბნები რომ რაპორტებშია ეს ნახვავი და გამხმული როგორ შევხედავთ იმასია ეს ყველაფერი გამოვიდებული. ახლა კიდევ მეუბნები მე როგორც ახლა დავალებოთ ეკანობას თავი და იმას როდა და რო ადამიანობა ხო მე ამ წუთში მიჭირს აღვიქვა ყველაფერი ეს ქმედება რაღაც მიზან მიმართულ ქმედება მაგრამ ყველა ადამიანს არ უზრდება საუბარი 6-7 წელი ნუ ხო რა დაახლოებით მას და ყველა ესენი მიმი
Ხო, მაგრამ ესე იგი უკვე ის ფაქტია.